საქართველოს ხელისუფლება ფიქრობს, რომ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მოწვევა პიარსლა იქნებოდა. ასე იქცა ეს ორგანო კიდევ ერთხელ ფორმალობად. ეს მაშინ, როცა რუსეთის საქართველოს პარტნიორ უკრაინის განადგურებას ცდილობს, საქართველოს ორი რეგიონი კი ოკუპირებულია. საქართველოს თავდაცვის მინისტრი დღეს საკანონმდებლო ორგანოში იმყოფებოდა, უწყების ხელმძღვანელი დობიშ გუბში შეხვდა. Საჭიროება არ დგას ამ ფორმალობისთან. Თუ დადგება ფორმალურად უსაფრთხოების საბჭოს ჩატარების საჭიროება, ჩავატარებთ, რა თქმა უნდა. Როცა საქართველოს თავდაცვის მინისტრი ამ განცხადებას აკეთებდა, მარიოპოლში სამშობიაროს დაბომბვის დროს დაშავებული ქალებისა და ბავშვების გადარჩენას ცდილობდნენ. ხარკოვში კი საცხოვრებელი კორპუსი იბომბებოდა. Უკვე 15 დღეა უკრაინა რუსულ აგრესიას ებრძვის მტერს, რომელსაც საქართველოს ტერიტორიებიც ოკუპირებული აქვს. Თუმცა, როგორც ჩანს, ეს ჯუანშერ ბურჭულაძისთვის უსაფრთხოების საბჭოს მოსაწვევად საკმარისი მიზეზი ჯერ ისევ არ არის. მისთვის სხდომა მხოლოდ ფორმალობა, პიარ ღონისძიება. Არ გვახასიათებს ღონისძიებების ჩატარება პიარის მოტივაციით, ეს თქვიმე. Ანუ ჩვენ იგივე ფორმატში ფაქტიურად ვიკრიბებით ყოველდღიურ რეჟიმში. Თავდაცვის მინისტრი აპარატის ფუნქციას არ იცნობს, ან მიზან მიმართულად აკნინებს. წესდების მეორე მუხლში წერია, რომ ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მთავარი როლი საფრთხეების იდენტიფიცირება, ანალიზი და პროგნოზი უნდა იყოს. Ანუ ის, რაც ახლა ქვეყანას განსაკუთრებით ჭირდება. Ამ საქმისთვის ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს აპარატი ბიუჯეტიდან დაახლოებით 3 მილიონი ლარით ფინანსდება. თუმცა საბჭოს მუდმივ მოქმედი წევრი ამ პასუხისმგებლობას ვერ გრძნობს. Ვერც ირაკლი ბერაია ხვდება, რა საჭიროა სხდომის მოწვევა, როცა ძალოვანი უწყება ის წარმომადგენლებთან პირადი კომუნიკაცია აქვს. Მე პირადად მაქვს ყოველდღიური კომუნიკაცია უსაფრთხოების საბჭოს წევრებთან, არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, საჭიროების შემთხვევაში, როდესაც გახდება აუცილებელი უსაფრთხოების საბჭოს სხდომის ფორმალურად მოწვევა, რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ ეს გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ის რომ ჩვეულებრივი სამუშაო შეხვედრები ტარდება ძალოან მინისტრებთან, ეს არ არის საკმარისი. თემურ ჯანაშია ერთადერთი ოპოზიციონერია, რომელმაც დღეს თავდაცვის მინისტრს დობიჩ გუფის ფორმატში მოუსმინა. ბურჭულაძეს მივუბრუნდებით, მანამდე კი ისევ უსაფრთხოების საბჭოზე. თემურ ჯანაშიას მიაჩნია, რომ მხოლოდ პირადი კომუნიკაცია ქვეყნის უსაფრთხოებას ვერ უზრუნველყოფს. ასევე ფიქრობს გიგა ბოკერია, ეროვნული უშიშროების საბჭოს ყოფილი მდივანი. ინსტიტუტის როლის დაკნინება მისთვის დასტურია, რომ გადაწყვეტილებებს ისევ ის ერთი კაცი იღებს. Საერთოდ რა უშიშროების საბჭოს მოწვევაზეა საერთოდ ლაპარაკი? ჩვენ გვყავს კაცი, რომელიც ანგარიშვალდებული არ არის, რომელიც დაწოხებს მხოლოდ პირადი სტატუსი და მისი როლი რაღაცა ისტორიაში, როგორც მას ესმის, და ამის შემდეგ მოდის ყველაფერი დანარჩენ. ამ რისკებს ჭირდება ძალიან სერიოზული პოლიტიკური პასუხები. ამ ასეთი ტიპის პასუხები სამწუხაროდ, ასეთი ტიპის პასუხებს ჩვენ ვერ ხედავთ დღეს და ასეთ არც სერიოზულ პოლიტიკურ ნაბიჯებს ვერ ხედავთ, რომელიც უზრუნველყოფს საქართველოს უსაფრთხოებას. ეროვნული უსაფრთხოების საბჭო პრემიერ-მინისტრის სათათბირო ორგანოა, თუმცა თავად პრემიერი იყო პირველი, ვინც თქვა, რომ საგანგებო სხდომის მოწვევა საჭირო არ არის, რადგან მისთვის ომი უკრაინაშია. მე მაქვს ჩემი საქმე, პარლამენტს თავის საქმე აქვს. ომი უკრაინაში მიმდინარეობს. და ისევ ჯუანშერ ბურჭულაძე, დღეს თავდაცვის მინისტრმა ჟურნალისტებთან კითხვა-პასუხი ისე დაასრულა, რომ ოკუპანტი რუსეთი არ უხსენებია. მოსალოდნელ საფრთხეებზე მხოლოდ აბსტრაქტულად გვიამბო. როცა დაკონკრეტება მოვთხოვეთ, ასე გვიპასუხა. კითხვას ცივილური სამყარო არ სვამს, ვინ არის აგრესორი და ვინ დაიწყო კონფლიქტი და თქვენ რატო სვავთ? დიახ, სამწუხარო. არა, თქვენ ატერორებთ სახელმწიფო ჩინოვნებს. რუსეთი მაინც არ ახსენა.